წვიმიდან წმინდა წამებული მეფე მირდატი. აჭრიდნენ ცოცხალსა ხორცსა, არ გატყდა წამების დროსა. მე ვერა, სხვა მოვა მეფედ. ის იქმს, რაც კი მე ვერ შევძე. მამულს, რწმენასა და ენას ვერ წაგვართმევთ მტერი ვერა. სადაც ყოფილა სიმართლე, იქ ანთებულა სინათლე. ჰკლავდნენ, მაინც ლოცულობდა და მტერს შველას არ ასთხოვდა. შეუერთდა მეფე ერთსა ჩვენს სამებას მაღალ ღმერთსა. გიქებთ გამბედაობასა, არ უხდიდი სპარს მტერს ხარკსა. გაქებთ სიმართლისთვის მებრძოლს ტაოს წართმევისთვის, კერძოდ. გიქებთ ქრისტეს მყარსა რწმენას, არ უშვებდი გულზე ტკენას. კაცრად რომ იზდევდი გეგმას წართმეულ სართმევდი მტერსა. გაქებთ პრინციპების დამცველს, არ აგებდი თურმე ტაძრებს განა ნაკლები რწმენითა ქვეყნის დაჩაგრულ ბედითა. სპარსს რომ შეუწყვიტე ხარკი, ხომ წინასწარ გქონდა აზრი, რომ მოგადგებოდა მტერი, უნდა დაგეცვა შენ ერი. რომ წაართვი ტაო მტერსა, დააბრუნე ისევ ჩვენსა, მტერი არ გაპატიებდა, მოგიწევდა დაცვით შებმა. რასაც სჭირდებოდა ძალა, ომს ცოტა ხომ არ აჰკმარა, ტაძრების აგების საქმე გადადე მომდევნო პლანზე. გიქებთ ამიტომაც სიბრძნეს, გაბედულებისთვის სიმხნეს, გაქებთ ერის მცველო მეფე მტრის სიმრავლით, რომ არ შეზდექ. რაც მორწმუნეს უნდა ექნა გმირთა გმირსა, წინა მტერთან ერის მამას, მზრუნველ მეფეს. შეეწირე და არ შეზდექ. ქრისტიანობის დესპანო, გვყევხარ, ვისაც რომ ვემსგავსოთ. გაქებთ დიდო მირდატ მეფევ, მტერი მოიქციე ფეხქვეშ.